გამარჯობა მეგობრებო, ახლა გამწერება კაიხარო. გამარჯობა, ბატონო დავით. წვადზე რა სიტყვი? აი, კაიაზე. ერთ რამეს გეტყვი. გისმენ. წვადი მარტო ღორის არ არსებობს. წვრისაც არის და არის ქათმისაც, ინდაურისაც, აქლემისაც და ასე შემდეგ. რასაც შეწვა მოდი აქ დადექი, ხო ხედავ ცეცხლი მასაშრება. ქათმი. აი შეგიძლია ამაზე დადგე, მიდი. დადგე. ო, დადგე. ეს. ცოტა კიდე ახლო მიდი. არ გადავარდე. მოკლედ მეგობრებო. გავაკეთოთ მწვადი ქათმის. და არის ფიქრობთ, რომ ნაკლებად გემრიელია ვიდრე სხვა მწვადი. მართალი აქ ცოტა ჩვენ გწივა, მაგრამ ცეცხლი ახაც გვინთია რა ბატონო. ცოტა გავთვლი. გაგითვა ფეხები? ცოტა. აი როცა ჩექმებში ფეხების გათბობას იგზნობ, ესე იგი ჩექმა იწვის და ცოტა ფრთხილად იყავი, გამიგე? ანუ კი მოკლედ მეგობრებო, ვიღებ თვითონ რბილობს ქათმის ხორცი იმითი არის განთქმული, რომ რა ქვია, ქოლესტერინი არ აქვს. იმ შემთხვევაში თუ ტყავს გავვაცლით რა. ასე რომ ქათმის ხორცი ახლა როგორ ხდება? ამას დაჭრით ესე სიგრძეზე. ცოტა ზეთს დაასხავთ. ეს იალონის ზეთია ჩვენი. ჩვენი მაგარი მეგობრები არიან, ეგ იალონის ხალხი და ეს ზეთი არის საქართველოში გაკეთებული. ანუ კარგია. საქართველოში არის ჩამოსხმული, ეგ არის ძალიან მაგარი რა. შეიძლება ბევრგან არ შეხვდეთ, მაგრამ ეხლა ნახით რა ხდება. აი აქ თვითონ ჯამში მაგ მეგრული აჯიკა ეს იალონის ზეთი დავასხი ზემოდან, ანუ აჯიკას ყოველთვის დაასხით ხოლმე ზეთი, რომ ის გახდეს, რა ქვია, ადვილად გადაეკრას უყოლაფერი ზემოდან რა. ხო და? არ გავუთხრი იმამდე, რა ვლაპარაკობ? ბატონო დავით. 5 გრადუსი ყინვაა ტყეში. აი. აი ეს ნახე, აი როგორ შეიკრა პირი. ედავამ. მოკლედ რამოდენიმე შამფურს შევწოვო. მე და ბატონი დავითი და ოპერატორი ვართ. ხო და კიდე მძღოლია. ეს ყოველთვის დაინთეთ ხოლმე, მოდი რა ბარემს დავჭრი რა, რაც არის. ხორცი მეგობრებო. ბევრი არასოდეს არ არის რა. ხო ეგრეა. მწვადი ისეთი რამეა, მით უმეტეს ქათმის, როგორც აი მზეს უმზირა ეგრე იჭმევა. ამიტომ დავამზადოთ. მანამდე ცეცხლით იქ ჩაიწვება. და ამის დამზადების ტექნოლოგიას გაჩვენებთ რა. ბატონო დავით, გადაწყვეტე რომ მთელი თოვლი აქ მოგროვო? ჰა? კი. იმიტომ რომ ლამაზი ხოს. მოკლედ ხორცი უნდა ავიღოთ და ამ აჯიკაში, ოიმე, აჯიკაც გაიხინა. აჯიკა გაიხინა. აჯიკას თავისი ზეთი აქვს. და გაიხა? ჰა? გაგეხია თუ რა თქმა. არა, გაიყინა მეთქი აჯიკას გაიყინა. თემა ამას ვერ ვაჩერებ, ესა ნახე რა. მოდი ცეცხლი გვერდზე მივწიოთ ცოტა და მაიცა მეგობრებო. აი ეს. რო არსად აღარ ირბინოს. და ეს ხორცი ბატონო დავით, აჯიკაში უნდა კარგად ამოვლოთ. ხო, კიდე რა უნდა თქვა. ამ შემთხვევაში ზეთი ხორცთან ისა რა ქვია, მარილი აღარ დააყაროთ, იმიტომ რომ აჯიკა არის მარილიანი. და ამასო კიდე მარილი დააყაროთ. ძალიან დაგიმლაშდება და არ იქნება ეგ საქმე კარგი რა. აი ეს. აი ესე გავაკეთოთ. ეხლა ბატონ დავთ, აი მას ხელი მოკიდე. მეც გავიხადე ხელს მენე. არა, ეცალი გამხადე რა, აი ეს. კაი, აღარ გინდა. დავიწყოთ. ცოტა ხელი გამეყინა ხელი და ცეცხლი იმიტომ მინთია რომ არ გავიყიდეთ. არა ხო, რომ გაყინული ხელი რომ გავითმოთ რა. ხორცი არის. აი როგორ გითხრა, ყინულის ლოლო როა იყო, რაღაცა ეგეთი ვარიანტია რა.
მე წავალ თეთრ. აია ზამთარში რა, ტყეში. რავი, მეგობრებო, მოახერხეთ რა თქვენ შვილებთან ერთად როგორღაც. ვიცი ხო, მუშაობთ რაღაცა, მაგრამ გამოდით ხოლმე ტყეში და ბატონოვანო მომაწოდე ისა. არა, შამფური მომაწოდე კიდე. და თქვენ შვილებთან ერთად ღამე ტყეში გაათენეთ მეთქი ვერ გეტყვით, მაგრამ რატო არა? ბიჭო, ყველა შენერი ველური ხო არა, რატო არა? იმიტომ რომ ბავშვები გაუწივდებათ. გაიგე? რავი, кайხანია, მე დავდივარ ტყეში და არ გავცილებული. ჯო არ გაცემულ ხარ, შენ იცი როგორ უნდა მოიქცეთ ახლა. ყველამ ხო არ იცის რა? აი ეს. წავიდნენ ერთხელ ორჯერ. ხო და მაგას ვიძახი რომ ბავშვები გაიყვანეთ მეთქი ტყეში რა და იქნება ძალიან მაგარი რა. თქვენს მაგრა ისე ამონეთ, ბავშვის მაგრა ისე ამონეთ და ყველაზე მაგარი ის არის რომ თქვენ ბავშვს სუპერ ბავშვობის მოგონებებს დაუტოვებთ. კბილ. ბატონო დავით, მე ვარ შენი ბავშვობის კბილი მოგონებები და ვანო კიდე. შენ ხარ ჩემი ბავშვობის კბილი მოგონებები. და რომ გაიზდები, კბილად მოვაგონდება ეს უყველაფერი, ხო ეგრეა? აი ეს. ეხლა ეს ხორციც ჩავყაროთ შიგა. აუ, ცოტა ხელები თუ არ გავითმე, ჩემი საქმე იქნება ძალიან ცუდად რა. ეს. ამასაც ავასორსულავებ, ეგრე ეძახიან ქართლში ყველა ვარიანტში რა. რა? ასორსულავებას ეძახიან, როცა რაღაცას უსმევენ. და სხვათა შორის, აუ ესეც მიიკრა, ზედ მიეყინა და მიიკრა. რა უბედურება? რა ხდება, რა უბედურება? რა ხდება და შუა ზამთარია, ბატონო დავით. მივხვდი. მას ვიცი. იცი? კაია თუ იცი. ცეცხლი გვინთია. ასე რომ მაგ მორებს მე გადავწე კვერცხი. და დავალაგებთ. ამას ზეკონი და რამე არა აქვს, ასე რომ აი ეს. შეიძლება რატო ცოტა ხორცი. აი. ეს აღარ გვინდა ეხლა. დავალაგებ შამფურებს და დრამატულ მომენტებს გაჩვენებთ. მოდი აქ, მოდი, შემთან მოდი. საჭმელი გაჭამო, მოდი. ეს არის ჰეპი დოგის. რავი რა. აი ამის მადლი მოისხა რომ კი ვაჭმეთ ხოლმე ძაღლებს, მაგრამ აი ეს. ესე იგი ზედ ქათამი ახატია, კვერცხი ახატია, თევზი ახატია, რამის მე შევჭამო, ესა ნახით რა. ძალიან მაგარი რაღაცა. აი. ეხა ნაკოჩხალი და ცოტა კი მოგოღამდება, მაგრამ არ აუშავს. აი იმაზე გავითხოვ ხელებს. კაი, ეხლა გამორთე და ისკვნათ რა ქვია. ჩაიც ვიკარგა? კარგა, ნეკათიც ვერ გძნობდა. ვერ ძნობ რა შენ, ცივა? ხო და ვერ. გაითმე მე, აგე ცეცხლი ხო? ნეკათიც. აი კაცო. ეხლა მე შესაჭმელს გაგიკეთებ. რა? სუპერ მწვადი. ცუგა გაგვატარე. შენ რა ნაგლი ხარო? არც მოძრავ. აი ეს. მოკლედ მეგობრებო. ქათმის მწვადი. ვისაც ეხლა გასუქებისა და ქოლესტერინისა გეშინიათ, არის ზედ გამოჭრილი თქვენზე რა. ადვილად აკეთება და მაგარი გემრიელია. ვისაც გიყვარს თვითონ საერთოდ ქათამი. თან ეხლა ეს არის აჯიკაში. კაი სახლის არაკიცა მაგ და ბოლმა შემჭამა. ამ ხელთათმანების ლინკს მე დავდებ აღწერაში რა. ძალიან მაგარია რა, თბილია. რა ქენი ხელებს იცბობ? აჰა. მწვადი შევალაგე ბატონო დავით. ეს ხო შარშანდელია ჩვენი, გახსოვს?
რაკინი გაიშრე? გაითმე ხელები, არ დაგიტვეს, ხო? არ დაგიტვეს, აი ესე დაუჭირე ზემონდა და რაღაც. აჰა, მოდი ესენი ჩაკავი ხელი. ხო, ვაჰ. მიდი, აჰა. არა კოკონები. აჰა, მას ჩაკავი და ხელები გაითმე. არის ღუმელი. ჰა? კი. აჰა, კაი. მოკლედ ეხლა ცოტას გადავატრიალებთ, გაჩვენებთ დრამატულ მომენტებს. ძალიან მაგარი უნდა გამოგვიდეს. რა უნდა მეთქვა მეგობრებო, აი ახლა მოიტანევანო. ხორცი. ღორის ხორცზე ვინც ახართ, მიჩვეულები მწვადი შეწვას. ეს ეგრე არ იწובה. ქონი არა აქვს რა, თუ მეტი მოგივიდათ, უცებ გამოგიშრებათ. ამიტომ ყურადღება მიაქციეთ, რომ თან მით უმეტეს ზემოდან რო ის აქვს წასმული, რა ქვია, აჯიკა და რაღაცა. არა ჩანს და როგორ არის შემწვარი. ხშირად ატრიალეთ ხოლმე და დააკვირდით, რომ არ გამოგიშეთ. აი ზემოდან გამოშრობა თუ დაიწყო ძალიან უკეთესიო. ანუ გააჩერებ და ამოიხებთ. ეხლა დაველოდოთ ბოლომდე გაკეთებას ბატონო დავით. დაელოდე ეხლა მოგივა მწვადი. რა ხელა ოთხს უშვებნახე. ბატონო დავით. მწვადი უნდა იყოს აი ამ ფერი, აი. ოქროსფერი. ო, არა, ქათმის რო შეწვა. უნდა იყოს ასეთი ოქროსფერი. მოდი აბა ეხლა ვნახოთ. რა გამოგვივიდა. ოღონდ ბატონო დავით შეიძლება შენ რაღაცა არ მოგეწონოს აქ. რატო? იმიტომ რომ აჯიკა მერე რა. აჯიკა ცოტა მწარე გამოდგა. არის ახსოვს კუბდარი რო გავაკეთეთ? როგორ არ მახსოვს? მერე ისიც ხომ მწარე იყო. კუბდარი? აჰა. კაი. აჯიკა ხო გავუკეთეთ. ამ ხელა ორთხს უშვებ. გავმართვი. გამოგეთ. ჭამო? აგასინჯე. მეგობრებო, როგორ რაღაცა იცი? აი მას ჩააწე. ამინა. ზეთიან იმაში რო იყო აჯიკაში. ზეთი გარდან გადაეკრა და ხორცი არ გამოაშრო შიგნიდან. ხოწუნიანია. აი, გაფიჩხული ხორცი რო და რაღაც ეგეთი არ არის. ძალიან მაგარია. მოდი ეს ადრდელოსაც ვიტყვი. და ამით დავიშალოთ, ა? დავიშალოთ და ჩვენ გავაგზავნოთ და ეს როგორია? ცივი არ არის. ბატონო დავით. ამ ყველაზე ალალ მართალ ხალხს გაუმორჩოს. გაუმორჩოს. სხვიცა შვილო არაფერი არ გინდოდეს რა. რაცა კონდეს, მაგით იყავი კმაყოფილი. გეყოს. არავის არაფერი არ შეგშუქს, არავის არ მოიპარო არაფერი და სადაც ხალხი იქნება და ამ სადეგზელოს დალევენ. იქ შენც მოგივა, გამიგეშენა. კარგად იყავით მეგობრებო. ალალ მართალ ხალხს გაუმორჩოს. ამ ახალ წელს სიკეთე გქონდეთ სიხარული და ბედნიერება ყველა ეგეთ ადამიანს. ამინ. ოუ, აფციცივეში არ აკმარაკნა. გრაცბო? გე. კარგად დანერგა ბატონებო. შემდეგ ვიდეომდე. ოუ, უსა მაგარი რაღაცა.